ქართული მრავალხმიანობა ჩვენი არის ერთ-ერთი უდიდესი საგანძურია, რომელსაც შენარჩუნება, შესწავლა და შეგროვება სჭირდება. Არიან ადამიანები, ვისაც ამ საგანძურის შენარჩუნებასა და მომავალი თაობებისთვის გაზიარებაში განსაკუთრებული წვლილი აქვს. Დღეს ქართული პოლიფონიის მცველსა და შემგროვებელზე გიორგი დონაძეზე უნდა გიამბოთ, რომელიც 10 წელია ფოლკლორის ეროვნულ ცენტრს ხელმძღვანელობს და აგრძელებს იმ ტრადიციებს, რომელსაც საფუძველი ანზორ ერქომაიშვილმა ჩაუყარა. ელენე ცინცაძის რეპორტაჟი. ვატიკანი. სიქსტეს კაპელა მზის უძველესი წინარე ქრისტიანური სვანური სადიდებელი. სცენაზე გიორგი დონაძე დირიჟორობს. ამ დღეს ისტორია დაიწერა. კაცობრიობის დიდი საუნჯის, მიქელანჯელოს ფრესკების ფონზე აჟღერდა მსოფლიო საგანძური, ქართული მრავალხმიანობა. Ხელი მოცია მოვიდა და ისეთი ძალა ვიგზენი და ის ვიგზენი კიდევ რომ ის ხელოვნება სასაც მე იქ უყურებდი სიმღერის დროს ეს ჩვენი არაფრით ნაკლები არა მომეტი თუ არა და რაღაც დიდი საოცარი სინერგია შერწყმა მოხდა ხალხმაც ეს იგრძნო ჩვენს ვიგზენის მომგებლებას საუკუნეების ზრუნავდნენ ადამიანები, რომ თაობიდან თაობას გადასცემოდა უნიკალური ქართული პოლიფონია. Და ეს ტრადიცია ცოცხლობს დღესაც. არიან ადამიანები, ვინც საკუთარი თავი სრულად მიუძღვნა ამ საგანძურის მოძიებას, აღდგენას და შენარჩუნებას. როდესაც ისმენს ადამიანი, სულ შიშედის ადამიანის, აი, გულსიპყრობს და ცხოვრება, ჩემი ცხოვრება, ჩემი მეგობრების ცხოვრება დაკავშირებულია ამ სფეროსთან. Უკვე დიდი ხანია მისი დილა ასე იწყება. თბილისის გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის სასწავლო უნივერსიტეტში. ახალგაზრდებს ქართულ მრავალხმიანობას აზიარებს. ხმებში გაშლა, სიმღერის დამუშავება, მისი ისტორიის გაცნობა, მოკლედ, ცოდნის გადაცემა ლოტბარისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმიანობაა. თავადაც ასე ეზიარა ქართულ მრავალხმიანობას, როდესაც მშობლებმა ძმები ქართული ხალხური სიმღერის გუნდში შეიყვანეს. ჩუქი არ არის ყალიერ, აი საშინელი პერიოდი. იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად მთავარი რამ იყო, რომ აი ამ განსაცდელებში გავიარეთ პირველი ნაბიჯები და მოვხვდით ანზორ ერქომაიშვილთან შემდგომ ბატონ ანზორთან, რომელიც ხელშიც გავიზარდეთ. 16 წლის იყო, როცა საკუთარი ვაჟთა გუნდი შექმნა და ანზორ ერქომაიშვილს მოასმენინა. ძალიან დიდი мотиваცია მოგცა მაშინ, რომ გააგრძელოთ ეს ამის გაჩერება შეიძლება, ჩვენ მშობლებსაც უთხრა, ჩვენ ბიჭებს ყველას და იმის მერე დაიწყო გადავწყვიტეთ საბოლოოდ ჩართულიყავით ამ საქმეში. ესეთი ნიუანსები გვასწავლა ამ სალოტვარო კუთხით, ამ ჩანაწერებთან ურთიერთობა, მე ესეთი ამბები ცოდა, რაც არავინ არ იცოდა. ამ ხაზის გამგზელებლები ვარ ჩვენ. წლების შემდეგ ქართული პოლიფონიის მცველი გიორგიზე ასე იტყვის. გიორგი დონაძე დღესდღეობით ერთ-ერთ საუკეთესო ფოლკლორისტად მიმაჩნია. საუკეთესო ლოდბარად, გალობლად. 2000 წლიდან სვიმონ ჯანგულაშვილთან ერთად ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძრის გალობელთა საპატრიარქო გუნდის ერთ-ერთი ხელმძღვანელია. ერთი მხრივ გიორგის როგორც ლოტბარის როგორც მუსიკოსის ესთეტიკა ემყარება აუთენტური ჟღერადობას და მეორე მხრივ მისი ესთეტიკა როგორც ლოტბარის როგორც მომღერლის როგორც დირიჟორის არის აი მთლიანად მაღალ პროფესიული აკადემიური პრინციპებით გამშვალული. ძალიან დიდი საქმე გააკეთეს ამ წლების მანძილზე. უწმინდესთან ჰქონდა ძალიან დიდი საუბრები ქართული ტრადიციული გალობის შესახებ და სიმღერის სამების გუნდის რეპეტიციებს სულესრებოდა და სულ გვაძლევდა მითითებებს. მალევე მიხვდა, რომ ფოლკლორის მცველთა გზას გააგრძელებდა. მრავალხმიანობის აღდგენის და პოპულარიზაციისთვის ბევრი რამ გააკეთა. უკვე 10 წელია ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს ხელმძღვანელობს.
ესეთი მხარდაჭერა, როგორიც ეხლა გვაქვს ჩვენ სახელმწიფოს მხრიდან, კულტურის სამინისტროს მხრიდან, არასდროს ხონია ჩვენ სფეროს, რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ ამ სფეროთ და გაჩნდა სურვილი, რომ პროფესიულად შეესწავლათ, ხო? და გაჩნდა ამის საჭიროებას, რომ ესეთი კერა შექმნილიყო. ქართული მრავალხმიანობა, ქორეოგრაფია, ზეპირსიტყვიერება, გამოყენებითი ხელოვნება, ქართული ტრადიციული გალობა. ფოლკლორის ცენტრი ბევრ მიმართულებას მოიცავს და დიდი ხანია ამ საგანძურს მომავალ თაობებს უზიარებს. ეს საქმე ანზორ ერქომაიშვილის თაოსნობით დაიწყო. დღეს უკვე საქართველოს მასშტაბით 31 საოტბარო სკოლას აერთიანებს. დაფუძნების პროცესი იყო ურთულესი. ჩვენი საოტბარო სკოლები დღეს მდგომარეობით აქტიურად მართავს კონცერტებს, როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე თბილისში ჩამოდიან, ასევე გვაქვს ფესტივალი მომავლისხმები. ძალიან აქტიური ბავშვები არიან, ჩვენი ლოტბარები, რეგენტები ძალიან აქტიურად საქმიანობენ ადგილებზე. იმისთვის, რომ თაობებს უძველესი ხალხური უნიკალური ვარიანტები შეუნარჩუნონ, უამრავი ექსპედიცია ტარდება. გაციფრულდა და ტომებად გამოიცა ქართული გალობის ანთოლოგია. გვიამბობს ბასიანი შექმნაზეც, ანსამზე, რომელიც მსოფლიოს ქართული ფოლკლორის სამყაროში ამოგზაურებს. ეს დიდ შრომასთან, ბევრ რეპეტიციასთან და დისციპლინასთან ასოცირდება. 2000 წლიდან მე ვიტყოდი ყოველდღიური რეპეტიციებით. გუნდის სალკე, ბასიანის სალკე. შევეჭიდეთ სერიოზულ რეპერტუარს და დავიწყეთ ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ჩაწერები, კონცერტები, ასე შემდეგ. ის გზა, რომელიც ბასიანმა გაიარა, სწორი გზა. ისინი სწავლობენ უძველეს ვარიანტებს, 1901 წლიდან ჩაწერილებს. გიორგი, მას ყველაფერი შესანიშნავად იცით, ამიტომ სწორედ მიუნიშნა არა დღევანდელი მომღერლების ვარიანტები, არამედ სწორედ აი 100 წლის წინანდელი ქართული მომღერლების ვარიანტები. ახლა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დარბაზის სცენაზე ახალგაზრდული გუნდი დგას. გამოცდილი მომღერლები ახალბედებთან ერთად იმღერებენ. ასეთი კოლაბორაცია პირველია. ძალიან ბევრი სტუდენტი ახალგაზრდა არის ამ გუნდში და ყავს თითქმის ყველა ცნობილი ანსამბლიდან მოწვეული სოლისტები. ასე იცავენ ეროვნულ საგანძურს, ქართულ მრავალხმიანობას, რომლის ფესვებიც 10 წლეულებში იკარგება. ჩვენი ქორეოგრაფია, ზეპირსიტყვიერება, მრავალხმიანობა, ეს არის რაღაც გარს ჩვენი ქვეყნის კულტურა. ფოლკლორის ცენტრის მიზანიც ეს არის ზუსტად, რომ ხალხს არ დავავიწყოთ ეს ყველაფერი.